Kutaisi შეგრეწოდებული DSK-ს ქარხნის მიტოვებულ შენობაში სინკარის ჩამონგრევას ორი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლად მიტოვებული შენობის ტერიტორიაზე ჯართ სამი მამაკაცი აგროვებდა. სინკარის ჩამოვარდნის შედეგად ორივე მათგანი ადგილზევე გარდაიცვალა, ხოლო მესამე უვნებლად გადარჩა. Რა მოხდა მიტოვებულ ქარხანაში? DS შემთხვევის ადგილზე ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე მუშაობს და ბოლო ინფორმაციით ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თორნიკე, გაირკვა თუ არა მომხდართან დაკავშირებით დამატებით დეტალები. დღეს ქუთაისში მომხდარი უბედური შემთხვევის შედეგად გაყოფილი იმედა გაბრიძის ცხედარი ქუთაისის პროზექტორიდან სახლში დაახლოებით სახლში რამდენიმე წუთის წინ გადაასვენეს. აქ შეკრებილი იყვნენ მისი ახლობლები და ოჯახის წევრები. როგორც ცნობილია, გაბრიჩიძე სოფელ გოდოგნიდან იყო, თერჯოლის რაიონის სოფელ გოდოგნიდან იყო, ის 35 წელი იყო და თავს სხვადასხვა სამშენებლო სამუშაოებზე მუშაობით იჩენდა. კონკრეტულად კი ამ სამუშაოებზე დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში იყო დასაქმებული. მოხდა უბედური შემთხვევა, აქ მუშაობდნენ, მიწას თხრიან, ჯარცეცებენ და ორი დაიღუპა, ორივე გარდაცვლილი. ასეთ შემთხვევები წინათაც იყო აღნიშნული აქ. შემოვიდა შეტყობინება ჩვენ სამსახურში, რომ მოხდა უბედური შემთხვევა სულხან-საბას ქუჩაზე, ჯარცს აგროვებდა ორი მამაკაცი, რომლებსაც დაეცათ დასვენების დროს, აქ მომუშაობდნენ სინგარები, ბეტონის ფილა. მოვედით ჩვენ, ორივენი გარდაცვლილი დავხვდნენ. ახ ადგილობრივი მოსახლეობა იყო, ვერ ამოიცნეს, ორივე სახელდაგვარი უცნობია, სავარაუდოდ 40 ლამდე მამაკაცები იყვნენ და გამოყვანილი ყავდათ აქ და ჩვენს მოკიდეთ ამაშვილს, მაგრამ უკვე აზრი აღარ ქონდა ჩვენს სამსახურის ჩარევას. ჩეხებმა მეორე გარდაცვლის დავით ძნელაძეს ჯერჯერობით მის შესახებ არავითარი ინფორმაცია არ ვრცელდება. ქუთაისის პროზექტურაში არ გამოჩენილა ძნელაძის ახლობლები და ოჯახის წევრები. რა შეეხება კომპანიას, რომელიც ეს ტერიტორია ეკუთვნის, კომპანიის ავტოპროდუქტის დირექტორი ედიშერ კაცაძე დათხვაზე იმყოფებოდა, ის რამდენიმე ათის წინ გამოუშვეს დაკითხვიდან და როგორც კაცაძემ ჩვენთან სატელეფონო საუბარი აღწერა, მან სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ არაფერი იცოდა. ცნობილია, რომ იკითხება კიდევ მეორე პიროვნება, რომელიც შუალო კავშირში იყო მიმდინარე სამუშაოებზე, თუმცა ამ მეორე პიროვნების შესახებ გამოუშვეს თუ არა ის დაკითხვიდან დააკავა თუ არა ჯერჯერობით არავითარი ინფორმაცია არ ვრცელდება. მადლობა თორნიკე, ქუთაისიდან თორნიკე ხურციძე საუბრობდა.